პირადი მონაცემების გამყალბებელთათვის ძალაში დღეიდან ამნისტია შევიდა. ქვეყნის ათასობით მოქალაქეს, რომლებიც წლების განმავლობაში ყალბი დოკუმენტებით სარგებლობდნენ, ახლა გამიზნულად დაშვებული შეცდომების გასწორება შეიძლება და თანაც თავს აარიდებენ სისხლის სამართლებრივ პასუხისმგებლობას. ანუ ახლა კონკრეტულ მაგალითზე რომ აგიხსნათ, თუ თქვენ წლების წინ გადაწყვეტთ რომ შეგეცვალათ დაბადების თარიღი და საპასპორტო გაყოფილებაში ნაცნობ მეგობრობის ან კონკრეტული ქრთამის გადახდის სანაცვლოდ, მონაცემები გაგიყალბეს, ახლა უნდა აღიაროთ ჩადენილი დანაშაული, თქვენს პასპორტში კი ისევ რეალური მონაცემები დააბრუნოთ. თუმცა თქვენ არავინ დაგჭირთ ამის გამო. ხშირია შემთხვევები, როდესაც გაყალბებულია არა მხოლოდ დაბადების თარიღი, არამედ გვარი, სახელი ან საქართველოს მოქალაქე სხვისი პირადი მონაცემებიც სარგებლობს. ყველაზე ხშირი შემთხვევა, როდესაც ამნისტიის პერიოდში ეს მომვლენები დასჯადი აღარ იქნება. სამოქალაქო რეესტრში განმარტავენ, რომ განსაკუთრებით დიდია იმ მოქალაქეების რიცხვი, რომლებიც უცხოეთიდან დეპორტაციის წესით გამოაძევეს, სამშობლოში დაბრუნებულებან კი სხვისი პირადი მონაცემები გამოიყენეს და ახალი პასპორტები აიღეს, ის შემდეგაც სავიზო დოკუმენტაცია თავიდან გააფორმეს. Უფრო კონკრეტულად, ვის შეეხება ამნისტია და სად უნდა მივიდნენ მოქალაქეები იმისთვის, რომ დოკუმენტებში დაშვებული შეცდომები გამოასწორონ? ქრონიკის კითხვებს სამოქალაქო რეესტრის სააგენტოს ხელმძღვანელის მოადგილე გიორგი გაბრიელაშვილი უპასუხებს. მოგესალმებით, ბატონო გიორგი, იმედის ღია ერთაში, მადლობა რომ შემოგვერთდით. თავდაპირველად მოდით აუხსნათ საქართველოს მოქალაქეებს, თუ რომელი კატეგორიისათვის ცხადდება კონკრეტულად დღეიდან ამნისტია და ვის შეეძლება რომ წლების განმავლობაში გაყალბებულ დოკუმენტებში დაშვებული შეცდომები გაასწოროს? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს დამაყურებელს. პირველ ყოვლისა მინდა აღვნიშნო, რომ ადამიანთა საკმაოდ ფართო წრეს ეხება ამნისტიის შესახებ ახალი კანონი. როგორც სიუჟეტში იქნა აღნიშნული, საკმაოდ ფართოდ იყო გავრცელებული დოკუმენტების გაყალბება, საიდენტიფიკაციო დოკუმენტ მონაცემების ცვლილება. ხშირად ეს სერიოზული განზრახვით ხდებოდა, ხშირად კი უბრალოდ ნაცნობ მეგობრობის საშუალებით ხდებოდა, სრულიად ვთქვათ პატარა მიზნებისათვის. მაგრამ საკმაოდ მასიურ დიდი სურათი გვაქვს მიღებული ამ გაყალბებების. ანუ თუ შეგვიძლია დაახლოებით პროცენტული რაოდენობის მიხედვით, საქართველოს მოქალაქეების რა ნაწილს აქვს ამ დროისთვის გაყალბებული პირადი მონაცემები? საწუხაროდ პროცენტული დათვლა ამის შეუძლებელია, იქიდან გამომდინარე რომ ჩვენთვის ჯერ ყოლას არ მომართავს და ისეთი შემთხვევები არსებობს, რომელიც ჩვენ ჯერ არ ვიცით, მაგრამ გასულ პრაქტიკას თუ გადავავლებთ, თვალ საკმაოდ ვთქვათ მრავალრიცხოვანია. ყველა ადამიანს, ვინც 2007 წლის 1 იანვრამდე გაყალბა მონაცემი, შეუძლია მომართოს სამოქალაქო რეესტრის სააგენტოს და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, უცხოეთში მყოფ საქართველოს მოქალაქეებს შეუძლიათ მიმართონ საკონსულო დაწესებულებებს, ასევე დისტანციური მომსახურების საშუალებით სამოქალაქო რეესტრის სააგენტოს, passport.gov-ში ჩვენ საიტის საშუალებით და განაცხადონ მათი დოკუმენტებში არსებული დარღვევების შესახებ და ეს დოკუმენტები გაუსწორდება და რასთავარია სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა არ დაეკისრება. ძალიან მნიშვნელოვანია ამ კანონის შემოღება ახლა, როდესაც ჩვენ ვიწყებთ ელექტრონული პირადობის მოწმობის გაცემას. მნიშვნელოვანია რომ ახალ ელექტრონულ პირადობის მოწმობებში სწორედ უკვე გასწორებული მონაცემები დაფიქსირდეს. ბევრი ადამიანი, ვინც იცის რომ მას დოკუმენტებში ცდომილება აქვს, სწორედ თავს იკავებდა იმის გამო რომ სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობის ეშინოდა, მიუხედავად იმისა რომ დიდი დანაშაული თავის დროზე არ ჩაუდენია და შეიძლება სულ გულუბრყვილო, ასე ვთქვათ, და მცირედი ინტერესის გამო მოხდა ამ დოკუმენტების გაყალბება. სწორედ ამიტომ საერთოდ ძალიან ფართო, ასე ვთქვათ, ამნისტია გამოცხადდა ყველას, ვისაც კი 2007 წლის 1 იანვრამდე აქვს ჩადენილი რაიმე ტიპის დანაშაული დოკუმენტების გაყალბებასთან დაკავშირებით, შეუძლია მოგმართოს 2012 წლის ბოლომდე და ეს მონაცემები გამოასწოროს. ანუ წელიწად ნახევარზეა გათვლილი ამნისტიის ეს პერიოდი, რა საჯელია მოკრებათ მოქალაქეებს, რომლებიც არ მოახდენენ ჩადენილი დანაშაულის დეკლარირებას და არ გაასწორებენ პირად მონაცემებს უკვე ბუნებრივია ვადის ამოწურვის შემდეგ. სხვადასხვა ტიპის სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობას ითვალისწინებს სისხლის სამართლის კოდექსი. ეს შეიძლება იყოს ჯარიმაც და თავისუფლების აღკვეთაც, დაკავშირებულია, ასე ვთქვათ, თვითონ გაყალბების თავისებურებასთან, რა გარემოებებში მოხდა და სხვა ფაქტორებთან. თუმცა, როგორც გითხარით, ეს შეიძლება იყოს ჯარიმაც და ასევე თავისუფლების აღკვეთაც. ბატონ გიორგი, ბოლო კითხვა მექნება თქვენთან, მინდა დავკონკრეტოთ უბრალოდ სპეციალიზირებულ დუბლირებულ გაყალბებებთან დაკავშირებით. ანუ იყოს შემთხვევები, როდესაც ერთი მოქალაქე სარგებლობს და სხვისი პირადი მონაცემი და ამ გაყალბებული მონაცემებით აფორმებდა აბსოლუტურად ყველა დოკუმენტს. ამ შემთხვევაში ყალბი პირადობის მოწმობი და სხვისი პირადი მონაცემებით იღებდა შემდეგ უკვე პასპორტს, უცხოეთში გასამგზავრებელ ვიზას. რა მოხდება ამ შემთხვევაში? მოხდება ყველა დოკუმენტის გასწორება თუ როგორ უნდა მოექცეს მოქალაქე? რა თქმა უნდა, ყველა დოკუმენტის გასწორებას ითვალისწინებს ეს კანონი. ყველა დოკუმენტის გაყალბებისგან გამომდინარე პასუხისმგებლობისგან თავისუფლებიან ადამიანები, თუ რა თქმა უნდა, მოგმართავენ და განაცხადებენ ამის შესახებ. თუმცა ერთი მომენტი უნდა განვასხვაოთ ჩვენ. თუ დოკუმენტის გაყალბების საფუძველზე ადამიანმა ჩაიდინა სხვა სისხლის სამართლებრივი დანაშაული, ანუ თაღლითობა, სხვისი ქონება გაყიდა ამ დოკუმენტის გაყალბებიდან გამომდინარე და სხვა დააზარალა, მაგალითად სხვისი პირადობის აღების, სხვისი მონაცემით პირადობის აღების შედეგად მისი ქონება თუ განკარგა,
ეს სხვა შემთხვევაა და ეს ცილდება უკვე დოკუმენტის გაყალბების ფაქტს და სხვა დანაშაულთან გვაქვს საქმე. თუ ასეთ შემთხვევებს და სხვა თანდევდანაშაულებს არ გავითვალისწინებთ, ყველა გაყალბება სამ დოკუმენტსაც შეიძლება ეხებოდეს, ეს 10 დოკუმენტ შეიძლება ეხებოდეს, ყველა შემთხვევაში სხვა სამართლებრივი პასუხისმგებლობისგან ეს ადამიანები გათავისუფლებული იქნებიან. ჩვენ მათი დახმარების დავადგენთ მათ ნამდვილ მონაცემებს და გაიცემა ახალი დოკუმენტი, რომელშიც სწორი მონაცემები დაფიქსირდება და სიცოცხლის განმავლობაში ექნებათ ეს გასწორებული მონაცემები. დიდი მადლობა, მადლობა რომ შემოგვერდით. ეს იყო სამოქალაქო რეესტრის სააგენტოს ხელმძღვანელის მოადგილე გიორგი გაბრიელაშვილი.